დავით ყიფიანის სახელობის თასის გათამაშების პირველი ეტაპი საფეხბურთო მატჩი ჭიათურაში გამართა, სადაც ფოთის კოლხეთი ადგილობრივ გუნდს დაუპირისპირდა. შეხვედრა ფოთელთა უპირატესობით წარიმართა და მათივე გამარჯვებით 3-0 დასრულდა. გოლები ლაშა გოგონაიამ, თამაზ ჯიშკარიანმა და გიორგი ნიქაბაძემ გაიტანეს. მეორე ეტაპზე ფოთის კოლხეთის მეტოქის ვინაობაც რამდენიმე დღეში ჩასატარებელი კენჭისყრა გაარკვევს. დღეს საფეხბურთო კლუბი ჭიათურა დაუპირისპირდა ფოთის კოლხეთს დავით ყიფიანის სახელობის თასის პირველ ეტაპს და სამწუხაროდ დღეს დავმარცხდით უმაღლეს ლიგელ მეტოქესთან, თუმცა ჩვენი მთავარი მიზანია, რომ პირველი ლიგის პროლიგა 2-ში მოხვდეთ და ძირითადი აქცენტი გადატანილი გვაქვს პირველი ლიგის მატჩებზე. Ну, უკმაყოფილო ვარ ჩვენი ფეხბურთელების თამაშით. ელემენტარული ორი შეცდომა დაუშვეთ თავიდან და მე უკვე შემსრულებლებითაც, რა თქმა უნდა, გვაჯობა ფოთმა. ალბათ კიდე ბევრი სამუშაო გვაქვს, რომ უფრო ხარისხიანად ვითამაშოთ. პირველ რიგში ვოლოცავ ფოთის კოლხეთს გამარჯვების მოპოვებასაც შემდეგ ეტაპზე გასვლას. თვითონ მატჩს შეეხება ამიდიდან გამომდინარე, თავიდანვე ვიცოდი, რომ ცოტა ძიმე და რთული სათამაშო იქნებოდა, რაც გამართლა კიდეც, მაგრამ ამ სტრაფმა გოლმა მსვლელობაში განაპირობა ის, რომ გატყდა, ესე რომ ვთქვათ, ჭიათურის გუნდი და ამის შემდეგ მოახერხეთ კიდე ორი გოლის გატანა და ვიცი, კლიანობაში ალბათ ის მიზანი, რაც ქონდა ფოთის კოლხეთს დასახული, გუნდმა შეასრულა და ჭიათურის გუნდს კი და წარმატებები უსურო. მიზანი იყო შემდეგ ეტაპზე გასვლა, ჩვენ ეს მოახერხეთ. Ну, რა თქმა უნდა, ხა თამაშის ხარისხი მიუხედავად ანგარიშისა არ იყო სასურველი, მაგრამ თავი ის არის, რომ შედეგი არის, ჩვენ შემდეგ ეტაპზე ვართ. ცოტა იყოს ამინდმაც კორექტივები შეიტანა, ძალიან ცხელა, მაგრამ რასიზამ ფეხბურთია ყველა ერთ პირობებში და ჩვენ რაც თავარია თამაში მოვიგე, ულოცავ ჩემ ფეხბურთელებს, მათ ეს დაიმსახურეს და წარმატებები მინდა უსურვო ჭიათურის კლუბს. თამაში არ გამოგვივიდა, არ წავიდა თამაში ისე როგორც გვინდოდა და საჯმაც ისეთი პენალტი დადო დასაწყისში, რომ რა ვიღარ აიწყო თამაში ისე როგორც გვინდოდა, მაგრამ არაუშავს თასის თამაში იყო და აქცენტი ჩემპიონატზე გადავიტან. ჩვენი თავიდან ამოცანა იყო ჩემპიონატზე, პირველ ლიგაში, ზედა ორეულში ან პლეიოფში გასვლა. ყველანაირად ვეცდებით, რომ ჩვენი მაყურებლები და ფანები გავახაროთ და პირველ ან მეორე ადგილზე გავიდეთ პლეიოფის კარში, დარჩეთ პირველ ლიგაში. რა შეეხება საქართველოს ჩემპიონატის უახლოეს კალენდარულ მატჩს, ფოთელები შინ თბილისის საბურთალოს 27 აგვისტოს უმასპინძლებენ.